რაც თითქოს სქემა იყო ეს მერიაში 2015-2016 წლებში. პირობში მოგესალმებით, მიესალმე მაყურებელს ლევან, აი ტელეფონი მიჭირავს, უბრალოდ სტრაფად გეტყვით, აი აუდიტის დასკვნა რომ იყო ხეებთან დაკავშირებით, დენდროლოგიურ პარკთან დაკავშირებით, ხო იცით, ხეები რომ გაახმადა რა საბიუჯო სახსრები რომ ასე ვთქვათ განიავდა, ეს არის 2015 წლის 7 ივლისის მონიტორინგის ცენტრ მედიატორის წარმომადგენელს ამ არასამთავრობო ორგანიზაციას წარმოადგენდნენ კონკრეტული კვლევა, სადაც 200,000 ხე უნდა დარგულიყო დენდროლოგიურ პარკში და ადგილზე გადამოწევისას აღმოჩნდა რომ 200,000 კი არა, ნუ ამის ალბათ 100,000-ის არ იყო დარგული და რაც იყო დარგული აღრიცხულია ეს ხეები ფოტოსურათზე ჩანს იყო გამხმარი. ანუ 2015 წლის ივლისში ჯერ კიდევ ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია მაშინ საუბრობდა იმაზე კონკრეტული დარღვევები იყო და ნუ რამდენი სამი წელი დაჭირდა იმას რომ დაედგინათო თურმე არმანიას პირობებში გამწვანების მიმართულებით სერიოზული კორუფცია იყო და საბიუჯეტო სახსრები იფლანგებოდა უკაცრავად, მაგრამ ამაზე ინფორმაციას მათ შორის 2015 წელს ყველა ფლობდა ამას რომ დანახვა უნდა. ეხლა რაც შეეხება ფარცხალაძესთან დაკავშირებით ამაზეც დიდხანს არ შევჩერდა, იმიტომ რომ საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის დავით არმანიას დამოკიდებულება ასეთ საქმეებს მიმართ. ანუ ფარცხალაძე ხა ერთადერთი ხომ არ არის ან გამონაკლის ხო? ჩვენ გვახსოვს მაგალითად ნაზღაიძესთან დაკავშირებით, როცა ერთხელაც გადაცეს კონკრეტული მიწის ნაკვეთი. ნუ ფარცხალაძესთან დაკავშირებით კიდე სხვა დანაშაულებთანაც გვაქვს საქმე, ხო? ანუ საბაზრო ღირებულებასთან შედარებით, როგორც აუდიტის წერს ამას, რომ ასე ვთქვათ, ნაკლებ ფასად იყო დაანგარიშებული და ასე შემდეგ. ნუ რა თქმა უნდა, კონკრეტული სისხლის სამართლის დანაშაულებზია საუბარი, შესაბამისად თუ გამოძიება ამ ფაქტები დაინტერესება, აუცილებლად დაადგინე დამნაშავეს. ვინ არის დამნაშავე? ამაზე ძალიან მარტივი პასუხია. ერთი კონკრეტული ადამიანია, სემექსში მუშაობს. ჩემი ინფორმაციით, დადის თუ არა სამსახურში არავინ არის, თუმცა ბიუჯეტიდან 12,000 ლარს ღებულობს ეს ადამიანი და ნუ თბილისის მერიც ერქვა ამ ადამიანს და ეს არის დავით ნარმანია. შესაბამისად, ანუ ამაზე გამოძიება თუ პოლიტიკური ნება იქნება, ძალიან მარტივად მივლენ ძალიან ბევრი მიმართულებით დასკვნამდე, სადაც მას კონკრეტული დანაშაულები აქვს ჩადენილი. რაც ეხება ახალ ტენდერს, არის თუ არა ეს ნარმანიას ხაზის გაგრძელება, 50 მილიონიანი პროექტი, რომელიც უნდა განხორციელდეს გამარტივებული წესით და თბილისის მერმა უკვე მიმართა პრემიერ-მინისტრომ მიეცეს უფლება გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტაციისთვის ტენდერის გარეშე მოხდეს ხელშეკრულების გაფორმება და კომპანიის შერჩევა. ლევან, აქ არის საუბარი, კი. აქ არის საუბარი კონკრეტულ საბიუჯეტო სახსრების განკარგვას და საუბარი არ არის 1, 2, 3, 5 ან 10 მილიონზე, საუბარია 50 მილიონი ლარის დახარჯვაზე ერთმრთან მოლაპარაკების გზის, ანუ ტენდერის გარეშე. და გადაუდებელია უცხო მათი წერილი მაქვს წამოღებული, ეხლა მე კი არ ვიგონებ ამას, აი აგერ მაქვს ეს კონკრეტული დოკუმენტი, სადაც მერია რომ წერს კვირიკაშვილს რომ ტენდერის გარეშეო მოგვეციტო უფლებაო, იმიტომ რომ აი ფორს მაჟორიაო უკვეო და ის სტრაფად უნდა გავაკეთოთო, ამ მათსავე დოკუმენტში უწერიათ რომ აი 2015 წლიდან უკვე დაწყებული აქვს ამმართლობით მუშაობა და 2015-2016 წელსო იმიტომ ვერ მოხდაო რეაბილიტაციაო, რომ თანხები არ ქონდაო და ამიტომ დროებითო რკინის კონსტრუქციებით გავამაგრეთო. ლევან, ანუ 2015-2016 წელს როცა დროებით კონსტრუქციას აკეთებდნენ, უკვე იცოდნენ რომ ეს გასაკეთებელი იყო და 2018 წელს თებერვალში აღმოაჩინეს რომ უიო, ეხაო სტრაფად უნდა გავაკეთოთ, ფორს მაჟორიაო, დრო არ გვაქვს და ტენდერს ვერ გამოაცხადეთ. რამდენად ლოგიკურია მაყურებელმა თავად გააცნოს. ეს რა თქმა უნდა არის ნარმანიას ხაზის გაგრძელება, როცა ვსაუბრობთ ერთმანეთთან მოლაპარაკების გზით ხელშეკრულებას და საზოგადოებამ კარგად უნდა გაიგოს ეგ. თან ერთი მხრივ ეხა მოდი პირდაპირ ვთქვათ რომ მათი პოლიტიკური განცხადებები შეიძლება დედაქალაქის მერი ამბობს რომ აიო ბაღების კვებაზეო ტენდერი რომ ჩავატარეო იქო და ადიკო ივანიშვილის ბიზნეს ინტერესები კი არ გავატარეო მე რა რომ ნილმა მოიგო. აიო ფასიო ყველაზე ნაკლები აჩვენაო და დაუზოგეთოთ ანხავ. ესე იგი ბავშვების კვებაში კარგია ტენდერი რომ ჩავატარე და თურმე თანხა დაზოგა ამბობს ასე. და თურმე 50 მილიონიან ტენდერს ისა რა ქვია ხელშეკრულებას ტენდერი აჭირდება. აი ამ გადაწყვეტილებას როცა გადაწყვეტეს რომ თურმე ერთმანეთთან მოლაპარაკების გზით უნდა გააფორმონ ხელშეკრულება, თბილისელებმა უკვე ისრაელს 5 მილიონი ლარი. როგორ და როცა ტენდერი ტარდება, 10-20%-იანი კლება ყოველთვის არის ლევან და შესაბამისად ამ 5 მილიონი ლარით ძალიან ბევრი საქმის გაკეთება შეიძლება და მათ შორის აი ბაღები ვახსენე და 4500 პედაგოგისთვის მაგალითად 100 ლარიანი დანამატი წლის განმავლობაში. მადლობა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი, თბილისის საკრებულოს დეპუტატი ლევან ხაბეიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მის შემდეგ კი უკვე მოუსმენთ თბილისის საკრებულოს ფრაქცია ევროპული საქართველოს თავმჯდომარეს.